ეს ერთ-ერთი თვალსაჩინო მტკიცებულებაა, რომელიც ოზურგეთის მერიაში სავარაუდო კორუფციის არსებობაზე მიუთითებს. დაბაურეკის რეკრეაციულ ზონაში 713 კვადრატულ მეტრ ფართობზე უნებართოდ აშენებული ორი სააგარაკე სახლი. ირკვევა, რომ ოზურგეთის მერის კოტე შარაშენიძის ნდობით აღჭურვილ პირს მერის ადმინისტრაციული სამსახურის უფროს მუნიციპალიტეტიდან მშენებლობის სათანადო ნებართვა არ ჰქონდა. 2019 წელს გოგინსკირველის მიერ შეძენილი მიწა მისი ოჯახის წევრზეა რეგისტრირებული. Imedi ჟურნალისტი გაწესებ, ირეკავდით, არ მიპასუხეთ და შეიძლება ორი წუთით გაგესაუბროთ? ახლა ვარ დაგავებული. ბატონო გოგი, ურეკში ორი სახლი სააგარაკო ნებართვა ჰქონდათ მერიისგან? გოგინსკირველი დაგვემალა, როცა ინფორმაციის გადამოწმების მიზნით სატელეფონო ზარებზე არ გვიპასუხა და საცხოვრებელ სახლთან მივაკითხეთ. ლოდინის შემდეგ მასთან გასაუბრება მაინც შევწელით. რა ფინანსებით აიშენა აგარაკები და რატომ ააშენა უნებართოდ? კითხვებს გაექცა, თან დამოწმებულ ფაქტებს სიცრუე უწოდა. პირველად რა გესმით, ნებართვა ჰქონდათ ბატონო გოგი? ეს სახლები რომ ააშენეთ მერიისგან, ჰქონდათ თუ არა ნებართვა? ურეკში, დაბა ურეკში 713 კვადრატული აბსოლუტური სიცრუე. სიცრუე, ანუ დოკუმენტაცია გაქვთ შესაბამისი ბატონო გოგი? ვითი აშენეთ, ამას გეკითხები, ფინანსური შემოსავალი. ვინ არ მესმის პირველად? სახლი არ გაქვთ ურეკში? ოზურგეთში ადგილობრივები აშკარა კორუფციის ნიშნებზე საუბრობენ პარკინგის სისტემაშიც. მუნიციპალიტეტის პარკირების მართვის ცენტრის მეთვალყურეების შიდა საუბრებში აცხადებენ, რომ მათთვის დაკისრებულ ყოველდღიურ შესატან თანხაზე ხელმოწერა არ ფიქსირდება. არც ქვითარი გაიცემა, რათა სავარაუდოდ საგადასახადოში აიპის სრული შემოსავალი არ დაფიქსირდეს. კომპანიის ბრუნვა თვეში 21.000-დან 28.000 ლარამდეა. თანამშრომლებს ხელფასის ნაწილი პლასტიკურ ბარათებზე ერიცხებათ, ნაწილს ხელზე იღებენ. აიპის წარმომადგენელი პარკირების მეთვალყურეებთან მიდის და იღებს დღიურ გეგმას საგადასახადო წესების დარღვევით. გეგმა თქვენ მიგაქვთ ადგილზე და მე? არა, თქვენ არ მიგაქვთ. მოდის ვინმე და მიაქვთ ხოლმე? მიაქვთ და ურიცხოვები თან საქმეში. გადმოცემა როგორ ხდება, რა ფორმით იღებთ ხელფასს? მოა ბრიგადირი, მომწესი. ხელზე გაძლევთ ხოლმე? კიდევ ერთი ბრალდება შარაშენიძის მერობის პირობებში სოფლის ცენტრებში არსებული შენობების თვითნებური უკანონო დემონტაჟი და ღირებული მასანების მითვისება. მაგალითად, ანასეულის დასახლებაში კლუბის დემონტაჟი მოხდა, როდესაც ოზურგეთის მუნიციპალიტეტის მერიას სახელმწიფო საკუთრებაში არსებული შენობა ნაგებობების დაშლის უფლება არ აქვს, სად გაქრა ნარჩენი ღირებული მასალა, პასუხი უცნობია. გამგეობიდან იყო დავალება ხავარიული შენობიდან გამომდინარე დემონტაჟი გაუგეთეთ, მაგრამ არაერთი შენობა ჰქონდა გამოტანილი სილაურში, იმაში, რომელიც დაშლაში თვითონ ხდიდა ფულს დემონტაჟში და ეს უფასოდ ამაში თანხა არ გადაუხდია არაფერი. ბატონო კოტე, შეიძლება ერთი წუთით? ერთი წუთი რომ გთხოვოთ, რომ გამოვიდეს, რამდენიმე კითხვაზე გაგვცეს პასუხი, შეიძლება დავინახეთ და კარი მოგვიხურა და რომ გადასცეთ, შეგიძლიათ? საარჩევნო შტაბად ქცეულ საკუთარ საცხოვრებელ სახლში ოზურგეთის მერი დიდხანს გვემალებოდა. არადა მის მიმართ ახლა და ადრე გაჟღერებულ არაერთ ბრალდებაზე პასუხების მიღება გსურდა. მუნიციპალიტეტის ოპოზიციონერი ხემძღვანელი და ისევ მერობის მსურველი დამოუკიდებელი კანდიდატი შტაბში მაშინ დავაფიქსირეთ, როცა გარემოცვა მისი ყოფნას უარყოფდა. ბატონო კონსტანტინე, ისედაცა შარჟზე იქნებით ახლა თქვენ. დაგვეთით იქნებით ახლა თქვენ და ბოდიჟისთვის და ჩვენ არა, მაგრამ როგორც ჩანს, მის დაკვეთებს მისი თანამოაზრეები ასრულებენ. სანაცვლოდ ჩარაშენიძე არც მათტოვებს ხელცარიელს. სანდოწყარო გვიყვება, რომ სკანდალური მერი მსგავსი კორუფციული გარიგებებით მოპოვებული ფულის ხარჯზე ჰექტრობით მიწის ნაკვეთებს ფლობს, რომელსაც სანდო პირებზე აფორმებს. ეს იმისთვის, რომ ქონებრივ დეკლარაციაში არ დაფიქსირდეს. თან იმ ფონზე, როდესაც მუდმივად ხაზს უსვამს, რომ ხელფასი ცხოვრობს და სხვა დამატებითი შემოსავალი არ აქვს. სწორედ მსგავსი რამდენიმე საინტერესო ფაქტი აღმოვაჩინა ჩარაშენიძისა და მისი ოჯახის წევრების ქონების შესწავლისას. ერთ-ერთი გარიგება ოზურგეთში გაბრიელ ეპისკოპოსის ქუჩაზე მდებარე ეგრეთ წოდებული ძველი კომისარიატის შენობისა და 1325 კვადრატული მეტრის მიწის ნაკვეთს ეხება. ირკვევა, რომ ფართი კონსტანტინე შარაშენიძის ოჯახის წევრმა ანა თოხაძის სახელზე გადააფორმა. თოხაძე, რომელიც სოფელ დუაბზუში შარაშენიძის მეზობელია. ფიქტიურ გარიგებას კიდევ უფრო ამყარებს ის ფაქტი, რომ თავად ანა თოხაძეს დეტანებზე საუბარი არ სურს და მასზე რეგისტრირებული ფართის შესახებ არც მისმა ოჯახის წევრებმა იციან.
პირველად მესმის, ვაი. მე დაგქონდეს მაგაზი გოთეში რა, ამდივრად არა. თქვენ განორიცხავთ რომ თქვენ შვილზე იყოს გადაფორმებული. შენ მიდე და საკეთად მოატრო ხე, დასახელ. კონსტანტინე შარაშენიძის ახლობლის განკაში. მე შეწამოვიდგენდი უცხო ადამიანს ამისელ და ამ კითხვებს. კაცო. მიწის ნაკვეთი და მასზე მდებარე შენობა ნაგებობა თავდაპირველად ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკუთრება იყო. კონსტანტინე შარაშენიძის გამგებლობის პერიოდში კი აუქციონის წესით გაიყიდა. აღნიშნული ქონების გვერდით მდებარე 61 კვადრატული მიწის ნაკვეთი კი მასზე არსებული შენობა ნაგებობებით მისმა შულმა გოდერძი შარაშენიძემ შეიძინა. როგორც ჩანს, შარაშენიძე მის უკანონო გარიგებებში ოჯახის წევრებს აცრევს. შეკვეთილში რეკრეაციულ ზონაში 525 კვადრატული მიწის ფართობი სწორედ მის შულზეა რეგისტრირებული, რომელიც 2014 წელს მოქალაქე ლია სამადაშვილმა მუნიციპალიტეტისგან იყიდა. სწორედ აქვაწყდებით კორუფციულ გარიგებას. სანდოწყარო გვიყვება, რომ 2014 წელს იმდროინდელმა გამგებელმა კონსტანტინე შარაშენიძემ ფართი აუქციონზე გაიტანა. პირველი აუქციონი ხელოვნურად ჩააგდეს, რათა ღირებულება შემცირებულიყო. შემდგომ მიწის მფლობელი ლია სამადაშვილი ხდება. 2016 წელს კი სამადაშვილი არასასოფლო სამეურნეო მიწის 380 კვადრატულ ნაკვეთს აფორმებს კონსტანტინე შარაშენიძის შვილის სახელზე. მაინც ამ ძიმე ბრალდებებზე პასუხების გაცემა მერს, რომელსაც ოზურგეთენები კორუფციაში ადანაშაულებენ არსურს. მის არჩევნო შტაბში მასთან გასაუბრება არაერთხელ ვცადეთ, ასევე არაერთხელ მოგვატყუეს. რამდენხანს შეძლებს გამოსვლას ბატონიკო ტერორგიესრად? არც არია, ოფისშია, აქ არის სახლში. არ არის, მაგრამ გასულია შეხვედრაზე, მაგრამ არც არა. არა, წაღან მითხარით, რომ აქ არის და ამიტომ ველოდები მას. არც არის, ანუ აქ არის შეხვედრაზე? შეხვედრა აქვს და არც არის. ვიდრე ბატონი კონსტანტინე დუმს, მისი რეპუტაცია ოზურგეთში კიდევ უფრო უფასურდება. რამდენად მოახერხებს კორუფციასა და ძალადობაში ბრალდებული მოქმედი მერი პოლიტიკური ტერორის გზით არჩევნებში გამარჯვებას, ამაზე ოზურგეთენები პასუხს 2 ოქტომბერს იტყვიან.